გადაწყებული შახტში აფეთქებისას დაზარალებულ ორ მაღაროელს დღეს კანის გადანერგვის ოპერაცია უნდა ჩაუტარდეს. სამი დაშავებული რეანიმაციულ განყოფილებაში რჩება, მათი მდგომარეობა სტაბილურია. კლინიკაში მკურნალობას 8 შახტი აგრძელებს. განსაკუთრებით საყურადღებოა ერთი პაციენტი, რომელსაც სხეულის 60% აქვს დამწვარი. 5 პაციენტი კი კლინიკას ეტაპობრივად დატოვებს. მინდელის სახელობის შახტში აფეთქება რამდენიმე დღის წინ მოხდა. დაშავდა 8 ადამიანი და გარდაიცვალა ერთი. რამ გამოიწვია აფეთქება ჯერ კიდევ უცნობია. ფორმულას ინფორმაციით, შახტში ერთ-ერთ უბანზე რამდენიმე თვის წინ ხანძარი იყო, რის გამოც 6 თვით სამუშაოები უნდა შეჩერებულიყო. ამის მიუხედავად კი კომპანიამ ქვანახშირის მოპოვება მაინც გააგრძელა. ერთ-ერთი ვერსიით აალების მიზეზი შესაძლოა სწორედ ცეცხლის დარჩენილი კერები ყოფილიყო. გასაუბრეთ ისევ რა მეშახტეს ჩება დამწობის ცენტრში, სამი მათგანი არის მოთავსებული რეანიმაციის გაყოფილებაში, სამივე მათგანის მდგომარეობა სტაბილურია, თუმცა განსაკუთრებულად ხდება ყოფს სამწუხაროდ ერთი პაციენტი, სადაც 60%-ია დამწობა, მიღებული მთელი სხეული ჩამოშემატება. ემოსასუნთქი გზების თერმული ჰავარციური ტრავმა, ფაქტობრივი ორი ქირურგიული ჩარევა, რეანიმაციაში ყოფი დარჩენილი ორი პაციენტისთვის, ოპერაცია იგულისხმება კანის გადანერგვები, სტაბილური პაციენტები. პერიოდულად რამოდენიმე დღეში შესაძლებელია გაიწეროს კლინიკიდან.